უსმა გვარმილში ჩავასხა სპილენძის ქლორიდის ხსნარი. მილის ორივე მუხლში ჩაუშვათ ნახშირის ელექტროდები. სადენები შევაერთოთ დენის წყაროსთან და დავაკვირდეთ. შევანიშნებთ, რომ ერთ-ერთი ელექტროდი დაიფარება წითელი ფერის ნივთიერებით. ეს ნივთიერება მეტალური სპილენძია. მეორე ელექტროდის ირგვლივ კი შეინიშნება აირის ბუშტუკები. სუნის მიხედვით ეს ქლორია. ესე იგი მოხდა ქიმიური რეაქცია. როგორც ვიცით, სპილენძის ქლორიდის ხსნარი იშლება იონებად. დენის წყაროსთან შეერთებამდე ეს იონები ქაოსურად მოძრაობენ. დენის წყაროსთან მიერთების შემდეგ დადებითად დამუხტული სპილენძის იონები დაიწყებენ მოძრაობას უარყოფითი ელექტროდისაკენ, კათოდისაკენ, ხოლო უარყოფითად დამუხტული ქლორის იონები დადებითი ელექტროდისაკენ, ანოდისაკენ. კათოდი უარყოფითად დამუხტული ელექტროდია. მასზე ელექტრონების სიჭარბეა. ამიტომ, როგორც ვე კათოდამდე მიაღწევს სპილენძის იონები, მიიერთებს ელექტრონებს, ანუ აღდგება და მიიღება მეტალური სპილენძი. დაილექება კათოდზე. ქლორის იონი კი პირიქით თავის ელექტრონებს ანოდს გადასცემს და იჟანგება. ამრიგად ანოდზე მიმდინარეობს ჟანგვა. კათოდზე კი აღდგენ. ელექტროლიტის ხსნარში ან ნამბობში მუდმივი დენის გატარებისას ელექტროდებზე მიმდინარე ჟანგვა აღდგენის რეაქციას ელექტროლიზი ეწოდება. ანოდი ყველაზე ძლიერი ჟანგავია. კათოდი კი ყველაზე ძლიერი აღდგენი. ამიტომ ელექტროლიზი ჟანგვა აღდგენის ყველაზე ძლიერი საშუალებაა. როგორ შევადგინოთ ელექტროლიზის ქიმიური რეაქციის ტოლები? პირველი, შევადგინოთ ელექტროლიტური დისოციაციის განტოლება. ვაჩვენოთ იონების გადაადგილება შესაბამისი ელექტროდებისაკენ. მესამე, ჟანგვის და აღდგენის პროცესების სქემების შედგენა. მიუთითოთ, რომელია ჟანგვის და რომელია აღდგენის. შემდეგ კი შევადგინოთ ელექტროლიზის ქიმიური რეაქციის ტოლობა. ჩვეულებრივ, მხოლოდ ანოდზე ან კათოდზე მიმდინარე რეაქციას ნახევარ რეაქციას უწოდებენ. ზემოთ განხილული იყო მარილთან ნალობებში მიმდინარე რეაქციები. თუ ხსნარში გვაქვს ერთდროულად რამდენიმე მეტალის იონი, პირველად ის იონი აღდგება, რომლის აღდგენაც ნაკლებ ენერგიას მოითხოვს. აღმოჩნდა, რომ რაც უფრო მარჯვნივაა მეტალი, მეტალთა აქტიურობის მტკივში, მით უფრო ადვილად აღდგება მისი კატიონი. ამიტომ, თუ ხსნარში სხვადასხვა მეტალთა იონების ნარევია, ისინი აღდგება ერთმანეთის მიყოლებით, თანმიმდევრულად მეტალთა აქტიურობის მტკივში დალაგების შესაბამისად. ახლა განვიხილოთ, როგორ მიმდინარეობს ელექტროლიტური ელექტროლიზი წყალხსნარებში. საამისოდ კი აუცილებელია ვიცოდეთ, რომ ელექტროლიტის წყალხსნარში მუდმივი დენის გატარებისას ელექტროდებზე ხდება წყლის მოლეკულების ჟანგვა აღდგენაც. ელექტროლიტის წყალხსნარის ელექტროლიზის შემთხვევაში ელექტროდებზე მიმდინარეობს კონკურენტული პროცესები. კათოდზე აღდგება ელექტროლიტის შემადგენელი მეტალის კატიონი, ან გაიხლიჩება წყლის მოლეკულა. წყლის მოლეკულების გახლეჩას უფრო ნაკლები ენერგია სჭირდება, ვიდრე აქტიური მეტალის კატიონის აღდგენას, მაგრამ უფრო მეტი, ვიდრე პასიური მეტალის კატიონის აღდგენას. თუ ელექტროლიტის შედგენილობაში პასიური მეტალის კატიონი შედის, მაშინ კათოდზე მეტალის კატიონი აღდგება, წყლის მოლეკულები კი არ გაიხლიჩება. თუ ელექტროლიტის შედგენილობაში აქტიური მეტალის კატიონი შედის, მაშინ კათოდზე მეტალის კატიონი არ აღდგება, არამედ წყლის მოლეკულები გაიხლიჩება. ანოდზე წყლის მოლეკულების დაჟანგვა უფრო ძნელია, ვიდრე უჟანგბადო მჟავას ანიონის, მაგრამ უფრო ადვილი, ვიდრე ჟანგბადიანი მჟავას ანიონი. ამიტომ, წყალხსნარის ელექტროლიზის პროცესში ჟანგბადჩამცველი მჟავას ანიონი პრაქტიკულად არასდროს იჟანგება. ტაბულაში მოცემულია მეტალთა აქტიურობის მწკრივის მიხედვით, როგორ ხდება მეტალთა აღდგენა ელექტროლიზის პროცესში. ლითიუმიდან ალუმინის ჩათვლით, ანუ აქტიური მეტალები არ აღდგებიან. ამ შემთხვევაში წყალხსნარებში გამოიყოფა წყალბადი. თუთიიდან ტყვიამდე.
თუთიიდან ტყვიამდე შესაძლებელია გამოიყოს მეტალიც და წყალბადიც. ეს მეტალები არ არის ძალიან აქტიურები. ხოლო პასიური მეტალების შემთხვევაში აღდგება და გამოიყოფა ყოველთვის მეტალი. განვიხილოთ მაგალითები. ასე მიმდინარეობს შავი ამის წყალხსნარის ელექტროლიზი ხსნარში მუდმივი დენის გატარებისას. კათოდისკენ წავა სპილენძის იონები და წყალი. მაგრამ რადგან სპილენძი პასიური მეტალია, სპილენძი შეიძენს კათოდზეორ ელექტრონს და დაილეგება. ანოდზე იქნება სულფატ იონები და წყალი. მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან სულფატი იონი რთული იონია, წყლის მოლეკულები გაიხლიჭება, წყლის მოლეკულა შეიძენს 4 ელექტრონს და გამოიყოფა ჟანგბადი და წყალბადის 1 პლუსიანი იონი. განვიხილოთ მარილთა წყალხსნარების ელექტროლიზის მაგალითები. პირველ მაგალითში კალიუმის სულფატის ელექტროლიზის დროს კათოდზე აღდგება წყალი, ანოდზე იჟანგება წყალი. რადგან კალიუმი აქტიური მეტალია და სულფატი იონი რთული იონი. მეორე შემთხვევაში, თუთიის ქლორიდის წყალხსნარის ელექტროლიზის დროს კათოდზე აღდგება თუთიის იონები და ასევე წყალი. ანოდზე კი იჟანგება ქლორი. რადგან ქლორი მარტივი იონია და უფრო ადვილად დაიჟანგება ვიდრე წყალი. მესამე შემთხვევაში გახლულია თუთიის სულფატის წყალხსნარის ელექტროლიზი. კათოდზე თუთიაც და წყალიც ორივე აღდგება. ხოლო ანოდზე იჟანგება წყალი.